ქართული ოცნების ჯანდაცვის მინისტრის კიდევ ერთი ხმაურიანი გადაწყვეტილება უმცროსი ექიმები, რომლებსაც რეზიდენტურა არ დაუსრულებიათ, სალიცენზიო გამოცდაზე დაუშვეს. მიხეილ სარჯველაძის ბრძანება 800-მდე უმცროს ექიმს შეეხება, რომლებმაც რეზიდენტურაში ჩააბარეს, მაგრამ ვერ დაასრულეს და შესაბამისად არც სალიცენზიო გამოცდების ჩაბარების უფლება ჰქონდათ, თუმცა ოცნებამ მათ ერთჯერადად ეს ბარიერი მოუხსნა. უმცროს ექიმებს რეზიდენტურის დასრულების გარეშე შეეძლებათ სასერტიფიკაციო გამოცდების ჩაბარება და ექიმის ლიცენზიის აღება. გამოცდაზე გასასვლელად საკმარისი იქნება შესაბამისი ვადის პრაქტიკული გამოცდილება. აისახება თუ არა ეს მომავალი ექიმების კომპეტენციაზე. ეს არის შეკითხვა, რომელზე პასუხსაც სიუჟეტის ავტორი ზურა პეტროსიანი ეწევდა. პაციენტთან იყავით ასრულება, ხო? და ეს ხშირად მუშაობთ ხოლმე, ანუ გიწევთ ეს მუშაობა. თუში დაახლოებით 14 დღე კლინიკაში. ანას მაშინ მივაკითხეთ, როდესაც ბინაზე კერძო პაციენტს უვლიდა. მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო უნივერსიტეტი უკვე დაამთავრა და ახლა კარდიოლოგიის სპეციალობას რეზიდენტურაში უნდა ეუფლებოდეს, უკვე 2 წელია მუშაობა ექთნად უწევს, რადგან ჯანდაცვის სამინისტრო საკმარის ადგილებს პოსტდიპლომურ განათლებაზე არ აცხადებს. კერძო პაციენტების გარდა ახალგაზრდა ექიმი ექთნად კიდევ რამდენიმე კლინიკაში მუშაობს. მის მსგავსად ასობით სხვა კურსდამთავრებულს საკუთარი თავის სარჩენად ექთნად ან სულ სხვა სფეროში მუშაობა წლების განმავლობაში უწევს. რეზიდენტურის გადასახადი კერძო სექტორში ძალიან მაღალია, ანუ ამის პარალელურად ადამიანს უწევს დრო მოაკლოს სწავლას, რეალურად რაშიც უნდა ატარებდეს თავის 3-4 წელს, რამდენსაც მოიცავს თავის პროფესია და ამის პარალელურად უწევს საერთოდ ან სამედიცინო სფეროში სრულიად სხვა სპეციალობაზე მუშაობა, მაგალითად მედდად არიან. საქართველოს იმ იშვიათ ქვეყნებს შორისაა, სადაც უმცროს ექიმს არც კლინიკა და არც სახელმწიფო მუშაობაში ანაზღაურებას არ უხდის. ჩაკეტილი წრეა, რომელზეც სამედიცინო უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ექიმები ტრიალებენ, წლების განმავლობაში გაურღვეველი რჩება. იმისთვის, რომ ექიმის ლიცენზია მოიპოვოს, 3-დან 6 წლამდე ხანგრძლივობის სარეზიდენტო პროგრამა უნდა გაიარო. თუმცა ამ წლების განმავლობაში ანაზღაურება გათვალისწინებული არ არის. იმისთვის, რომ სწავლის საფასური დაფარონ, უმრავლესობა სულ სხვა სფეროში მუშაობს. მაშინ, როდესაც რეალურად ეს წლები ექიმად ჩამოყალიბებას უნდა ხმარდებოდეს. პრობლემურია ადგილების რაოდენობაც და რეზიდენტურაში მიღების წესიც. ექიმები გვიხსნიან, იმისთვის, რომ კურსდამთავრებული კონკრეტული სპეციალობის სასწავლო პროგრამაზე მოხვდეს, საკმარისია 2000-მდე ტესტი დაიზეპიროს. ფორმალურია თავად სარეზიდენტო პროგრამაც. ოფიციალურად არის სწავლების პროცესი. რეალურად ეს არის კლინიკაში მისვლა, ექიმისთვის გამარჯვების თქვა, როგორც წესი ხელის დაქნევა, დაბრუნება კლინიკიდან. არ უტარდება მონიტორინგი, არ უტარდება შემოწმება რა ისწავლა, როდის ისწავლა, თუ დადიოდა საერთოდ კლინიკაში. გაბარებს ისევ 1000-დან 2000-მდე ტესტიდან გამომდინარე 200 ტესტს და იღებს ექიმის ლიცენზიას. რეალურად საქართველოში შეიძლება ექიმი გახდა ისე და მიიღო პირობითად კარდიოლოგის ლიცენზია, რომ საერთოდ პაციენტი ნანახი არ ყავდეს. ანუ არ მინდა ხალხი შევაშინო, მაგრამ რეალურად კი თავისუფლად შეგიძლია ისე გახდა ექიმი და პაციენტი თვალით არ ყავდეს ნანახი არასდროს. შეიძლება აიღო ოფთალმოლოგის ლიცენზია უბრალოდ იმიტომ, რომ დაიზეპირე ალბათ 2000 ტესტი. წლების განმავლობაში გადაუჭრელი პრობლემა ჯანდაცვის სამინისტრომ უცნაურად გადაწყვიტა. პოსტდიპლომური განათლების ხარისხის გაუმჯობესების ნაცვლად მინისტრის ბრძანებით 800-მდე სტუდენტს, რომელმაც სარეზიდენტო პროგრამა სხვადასხვა მიზეზით ვერ გაიარა, ჯანდაცვის სამინისტრო პირდაპირ ლიცენზირებული ექიმის სტატუსს მიანიჭებს, დათქმით, რომ მას შესაბამისი პრაქტიკული გამოცდილება აქვს. 18 სპეციალობაში, რომელთა შორისაც ნეიროქირურგია, კარდიოქირურგია, რეანიმატოლოგია და გადაუდებელი მედიცინა, ლიცენზიის გაცემა ისე მოხდება, რომ პირს ოფიციალურად სარეზიდენტო პროგრამა დასრულებული არ ექნება. უმცროსი ექიმებისთვის, რომლებმაც ვერ შეძლეს სხვადასხვა მიზეზთა გამო რეზიდენტურის პროგრამის გავლა, მაგრამ აქვთ დაგროვილი საკმაოდ დიდი გამოცდილება, ასეთი უმცროსი ექიმები დაშვებული იქნენ სასერტიფიკაციო გამოცდაზე. ჯანდაცვის სისტემისა და სამედიცინო განათლების სრული განადგურების წინაპირობად ხედავენ ახალ გადაწყვეტილებას მოქმედი ექიმები და სფეროს ექსპერტები. მათი თქმით, შესაბამისი პოსტდიპლომური განათლების გარეშე ექიმებისთვის ლიცენზიის მისცემა საფრთხის წინაშე პაციენტთა სიცოცხლეს აყენებს. Teraz gauses pacjent რო უთხრა, მე კი არ მიმკურნალია, მაგრამ ბევრჯერ მინახია როგორ მკურნალობენ. ხარისხის დაცემა იქნება ძალიან სერიოზი. ჯანმრთელობის გაუარესების კი არა, შეიძლება სიკვდილის მონაცემებს კი გაიზარდოს ამ მიმართულებით. ასეთი ტიპის გადაწყვეტილება რაოდენ დიდი და უზარმაზარი, როგორც მინისტრმა, ეგრეთ წოდებულმა მინისტრმა აღნიშნა, გამოცდილება არ უნდა კონდეს ექიმს, წარმოადგენს საფრთხეს საბოლოო ჯამში პაციენტებისთვის.
ექიმთა ნაწილი გვიხსნის, რომ ევროპის რიგ ქვეყნებში პოსტდიპლომური განათლება სარეზიდენტო პროგრამას არ მოიცავს, თუმცა მკაცრი მარეგულირებელი ქმნის ჩარჩოს, რომელიც ზუსტად განსაზღვრავს, რა რაოდენობის პაციენტი ოპერაცია თუ მანიპულაცია უნდა ჰქონდეს ჩატარებული ახალგაზრდა ექიმს დამოუკიდებელი ლიცენზიის მოპოვებისთვის. იგივე გერმანიის მაგალითი ავიღოთ, სადაც არსებობს, ასე ვთქვათ, ასისტენტ ექიმის ინსტიტუტი, სადაც კოლეგები იღებენ პროფესიულ განათლებას, ოღონდ ყველა თქვენი აქტივობა, ყველა თქვენი ოპერაცია, ყველა თქვენი ჩარევა, გავლილი პაციენტი, იმაში მონაწილე თქვენი მონაწილეობის წილი დოკუმენტირდება, ფასდება შესაბამისი კოლეგების მიერ და მხოლოდ ამის შემდეგ გეძლევათ უფლება გახვიდეთ ეგრეთ წოდებულ სალიცენზიო გამოცდას. ჯანდაცვის მინისტრის ეს ბრძანება ჯერჯერობით ერთჯერადია. 800-მდე ექიმს, რომლებსაც პოსტდიპლომური განათლება ოფიციალურად არ მიუღიათ, ლიცენზირებულ ნეიროქირურგებად, კარდიოქირურგებად, რეანიმატოლოგებად, ბავშვთა გადაუდებელი დახმარებისა და სხვა სპეციალობის ექიმებად მუშაობა მთელი ქვეყნის მასშტაბით შეეძლებათ.